ბატონებო და ქალბატონებო. აქ საქართველოში მოცხოვრებლებო და საზღვარგარეთ ყოფებო. დღეს ჩემი დაბადების დღეა. გუშინგლიდან დაწყებული მთელი ხამე ვკითხულობდი თქვენს მიერ გამოგზავნილ არაჩვეულებრივ სიტყვებს, რასაც იმედებ ჩემთვის. და დღეს მთელი დღე კიდე ეს გრძელდება. წარმოიდგინეთ, დაახლოებით 4000 კაცს თუ მეც გაუჩნდა სურვილი ჩემთვის მოელოცა ეს დღე ჩემი გაჩენის ამ დედამიწაზე და ჩემი მოქმედების, რა თქმა უნდა. როგორ გადაგიხადოთ ყველას, საკუთავად მადლობა არ შეიძლება. ამიტომ აი ესე გადავწყვიტე ჩემი ბესოს მეშვეობით. მასთან ყოველთვის დიდი კონტაქტი მაქვს და მის საშუალებით ყოველთვის გიკავშირდებით. უზარმაზარი, უღრმესი მადლობა გადაგიხადოთ. შეგეძლოთ უფალ ამ ბედნიერ დღეებში, შეგეძლოთ ქრისტე შობის მადლი, შეგეძლოთ წყალკურთხევის მადლი. მალე დაბრუნებულიყავით საქართველოში, ვინც იქით ხართ და ვინც აქ. ბრძანდებით, ღმერთმხელი მოგიმართოთ უკეთეს ცხოვრებისკენ. უღრმეს მადლობას გიხდით. აი ესე მინდა ყველას ერთიანად გადაგიხადოთ მადლობა. მადლობთ ხალხო, მადლობთ საქართველო. კეთს გიხრით ყოველთვის.